ვიყვებით სოფელში, იმის შესახებ, რომ სოფლის ცხოვრება კიდევ უფრო სასიამოვნო ხდება და ამას ქალაქიდან წასული არაერთი ადამიანი მოწმობს. ერთ-ერთი მათგანი ჩვენ გადავიღეთ, ჩვენმა ჟურნალისტმა, ეს გახლავთ 29 წლის ბლოგერი, მეწარმე თამარ გოზალიშვილი, რომელიც პანკისის ხეობაში სოფელ საკობიანოში ცხოვრობს. ის მეწარმეობასთან ერთად ქალების მოტივაციასა და გაძლიერებაზე ზრუნავს. ნახოთ, მოდი პირდაპირ ეკას ესიკაშვილის ჩვენი ჟურნალისტის სიუჟეტი. მიწაზე მუშაობა ადამიანს იმდენად გაბედნიერებს, რომ გონია, რომ თუ კი რამე შეგხვდება ცხოვრებაში პრობლემა, ყველაფერს ძალიან მარტივად გადალახავ და მუშაობა კიდე ადამიანს სიკეთისკენ მოუწოდებს უფრო მეტად. პანკისი ჩემთვის ასოცირდება ყოველთვის ძალიან ლამაზ ბუნებასთან და ძალიან თბილ ხალხთან. ბანკიში სიყვარულით მოხვდი, გავთხოვდი, ჩემი უღლი არის ფშაველი და 7 წელია, რაც უკვე აქ ვარ. თავიდან თბილისში ვცხოვრობდი, როცა მარიამის დაბადების დრო მოდიოდა, გადავწყვიტე, რომ ჩემი შვილი გამეზარდა სოფელში. მიიმეცა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჯანსაღი პროდუქტი და ამაზე ვფიქრობდი და მე იმდენად მომწონდა ეს მხარე და ეს სოფელი, რომ აი უფრო მეტად გული აქეთ მოდიოდა, ვიდრე თბილისში. არ გამჭირვებია და არც სირთული არ მიგუძნია თავიდან, როცა ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, ან ისე მოხდა ყველაფერი და ისე აეწყო, რომ უფრო მეტად განვითარდი აქ. შეიძლებოდა, ბევრჯერ მიფიქრე, შეიძლებოდა ქალაქში რომ დავრჩენილიყავი, იმ ყველაფრისთვის არ მიმეღწია, რასაც უკვე 7 წლის განმავლობაში აქ მივახციე. ამჟამად ვარ უკვე მეწარმე, დაახლოებით 1 წელიწადია, ვაწარმოებთ ბოსტნეულს, ჩვენი ადგილობრივი. ჩემი დედამთილი მანამდეც აკეთებდა ამ ყველაფერს, მაგრამ რეალიზაცია არასოდეს არ გაუკეთებია, ისე რომ მაგალითად გაგვეყიდოს. ამ ბოლო დროს კი უკვე ძალიან დამეხმარა ინსტაგრამი და ჩემი ბლოგი ამ ჩემი სოფლის პროდუქტის გაყიდვებში. ყვავილოვანი კომპოსტოს ნერგი. აი ესე გამოიყურება. ბლოგის საშუალებით მიხარია მეც, რომ ძალიან ბევრი შეტყობინება მომდის ხოლმე იმასთან დაკავშირებით, რომ მეუბნებიან, რომ ძალიან ბევრს მოვანდომე სოფელში ცხოვრება, ან უკვე ქალები, ვინც სოფელში ცხოვრობენ, ძალიან ბევრისთვის მოტივაციის წყარო გავხდი, რომ რაღაც შექმნან და რაღაც დაიწყონ. ბლოგის შექმნის მიზანი ერთ-ერთი უპირატესობა ეს იყო და მეორე უპირატესობა ის იყო, რომ პანკისის ხეობაზე, რაც კი სტერეოტიპები არსებობს, მათი დამსხრევა, იმიტომ რომ თავიდან რომ გავთხოვდი, ძალიან ბევრი მეკითხებოდა, რომ იქ როგორ წახვედი, იქ როგორ ცხოვრობ, აი ან არ გეშინია, ეს შეკითხვაც კი ბევრს დაუსია და საშიში მართლაც არაფერი არ არის. ციცილები რამდენი ყავს? არ დამწყდა. ჩემი შვილი მარიამი არის 6 წლის. იზრდება სოფელში სულ და ძალიან ბედნიერია, ძალიან თავისუფალია. ეს ბუნებას ჩუქნის ადამიანს. ალბათ ეს არის თავისუფლება და ძალიან მიხარია. ვაცნებობ ალბათ იმაზე, რომ სოფელში უფრო მეტად განვითარებული ვიყო. შევძლო სხვა ქალების დასაქმება, შევძლო თუნდაც ის, რომ დავეხმარ მათ სიძლიერეში და შევძლო ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაბრუნდეს სოფელში. თამარი ქალაქში და თამარი სოფელში ძალიან დიდი გარდასახვა მოხდა ჩემი, ძალიან დიდი. იმიტომ რომ ახლა ვარ საერთოდ სხვანაირი, ამ 7 წლის განმავლობაში იმდენად გავიზარდე, რომ გონია, რომ ალბათ მანამდე რასაც ვაკეთებდი, არაფერი არ ყოფილა საერთოდ. ახლა ვარ ძალიან შეცვლილი, უფრო მეტად
განვითარებული. პირველ რიგში ამას ვეთყვი უფრო მეტად თავდაჯერებული და უფრო მეტად ძლიერი. პირველ რიგში ჩემი თავი მომწონს იმით, რომ დამოუკიდებელი ვარ, თუნდაც ფინანსურად განვითარებული ვარ და ძლიერი ვარ. რასაც ვისურვებდი ყველა სოფელში, ხალი თუ იქნება ძლიერი, დამოუკიდებელი და შეუპოვარი. აუცილებლად ყველაფერს მიაღწევს და სოფელში ძალიან ბევრ ქალს ვისურვებდი ასეც, იმიტომ რომ მართლა განვითარდება სოფელი, რეგიონის და ჩვენი ქვეყანაც, როცა ქალი იქნება ძლიერი.